ჩვენ ქართველები დედაენას კიდევ ქართულ ენასა და მშობლიურ ენას ვეძახით. იქ უძველესი, უმდიდრესი და ულამაზესი ენაა. მას ლადო ასათიანი სიტყვებით მოვეფეროთ და მიუგვარებთ. ყვარული ლექსი სამგრძელოს ენა, ხმათა ღავერდების და ღმერთების ენა. ჩვენი გონების საცირკველს შეადგენს ის ენა, რომელსაც პირველად ვსწავლობთ მშობლებისა და ახლობლებისაგან. ეს არის აკვანში გეგმილი ირლანდიის ენა. ენა ჩვენი წინაპრებისა, ჩვენი ხალხისა. ამ ენას დედაენა ქვია. რატკბილია დედაენა რა ნათელი რა კატკატა, ვით ბულბული შემოყენე როგორც დედის თბილი კალთა. დედაენა ადამიანი სიზმრის ფასესი საუნჯი. იაკობ გოგებაშვილმა დედაენას უწოდა ურჩი ეროვნებისამან შექმნა უკრავი დედაენა სკოლაში მეცნიერებაში დედაენის კაშკი და იტკისებ სამშობლოს ეყვანა. დედაენა გმირობის და ბაშკაცობის დიდი ენა, ხან ჯუხტი მზის ნაკადის, ხან ბულბულის ნაზის ვენა, არც დედ-მამის სიყვარული, არც ტოლებში გამორჩენა, მუდამ სწავლა, მუდამ შრომა, მუდამ თავის გამოჩენა. იმ ბნელ დროში ჩვენი სოფლის პატაწინა ჯანგალებმა დედაენით შეიძულეს იწვროედა ანგარება. დედაენა იყო ხალხის ნაღვარი და გახარება, ხილში დიდი სიხარული, ჭირში დიდი დახმარი. რაც ბავშვებზე კარგი უთქვამს ილია და აკაკისა, რაც გვასწავლებს ძერმა ხალხმა, რაც სამშობლომ დაგვაკისრა, რაც პატარებს სიყვარული ძიაშიონ დაგვიწერა. იაკობი მოგვევლინა ყველა განძის ამ კითხვას. აღკიდა და გვისახსოვრა ჩვენი ყრმობის აგმაფრენა, დედაენა არაგვისა და ალაზნის ვირთა დენა. აი ახლაც თუ მერცხლებზე მე ბევრი რამ წამიკითხავს, გაზაფხულზე ცოცხალ მერცხლის ხურტულს უსმენ თუმცა დიდხანს. მაგრამ ყველას მირჩევდია ის მერცხალი ერთიცი და დედაენის ფურცლები და პირველად რომ ამოფრინდა და ყლავავო ჰე მერცხლებო, ბევრი ზღვარով გადგინახავთ, სად ყოფილ ხართ, რა გინახავთ, დედა ჩემი არ გინახავთ. ან ბეკეკას როცა უზერმა გონდება მუდამ ახლაც, ის ცანცარაზარმა გიგოსულ ზერქით რომ მიეჯახავ და დილითაც თითქოს მესმის ცისკარი რომ ზიანდება, ადრე ბიჭო თან ჩაიცვეს, თორემ დაგიგვიანდა. ქართველმა ხალხმა დედაენას ძეგლი დაუდგა, ძეგლი უკვდავებისა და თაყვანისების სიმბოლო. თელ დედამიწაზე ეს მხოლოდ ქართველებმა მოიფიქრეს. Nicolò
მიდან რომ გაჩუქა ზედარწმენა აია საუკუნეების დასაწყისი საუკუნეს რომ ანათებს ძალა მისი დედაენა სიბრძნის წიგნი მოჩუქჩუხე ცხრაწყარო აი თითი აი მთელი სამყარო დედაენა სიტყვის კონა ბზისხივებით დათული დაშაქრული დათაფლული დედაენა ქართული სოლეთ დავით გაზაფხული ყვავილების შრიანი ბუმბულების მთების გასა სალამუნის წრეა ათასტიხი გამოვლილი ჩვენი ჭირიდელ ხენა მოხაზების ფეხის საგმა თვალის პირველ ახელა ვინდა ლოცა ვაჟის ძილი მშობლივი მთავენით ნაბიჯ მოგვატარა მიწის ველანტა ლოცა მოლა სიყვარული ყანებისა ზრებისა ვინდა ლოცა ვაჟის ძილი მამა პაპის სიყვარული ვინ გვასაურა პირველად შირსაში გამაგრება ქვეყნის გასაკვირვებლად ნარკალივით შემოევლო ჩვენი ქვეყნის კიდეგან და ჩვენ გულზე დაგვიხატა საქართველოს დიდება შენი დედაენა გამვერო გაჩუქა ზედარწმენა აია საოცრების გაზაფხული საუკუნეს რო ანათებს ძალა მისი აი წიგნის სასწაული ჩვენი ერის სიცოცხლეზე ძლიერი და მშვენიერი იგი როგორც ძლევის ფარი საიმედო ხელს გიპყრია დედა ქვეყნის ნათლის სვეტო დედა ქვეყნის ნათლის სვეტო და მშვენება ზავდე შვილი საქართველოს აღმშენებლად სულში თაფლად ჩაეწვეთ შენ და ხენაც უასტიგლოდერა ეწკაცენა შვილი ვაჭაბუგინარდებს თებკასილი მასენდე კლაუმიანდე შვიდავედი დაილოდოს დედანის მომკნელი ჩვენ კარგად ვიცით ასლი ხალათი რასიან შეზოგმა ნახენ თუ დედაენის ჯანმრთელად კარგილი დავეთქვილად მოგავს საქართველოს ჩვენ კარგად ვიცით ვინმე ნანვილი შესმინდა წიგნში ამოქარგული თუ დედაენის არ ხარ გასწილი გულში გაყრია ცეცხლი ქართული მარტო ენა
ბედის წერა ყვაროა იმოდენა ენა ქართული ენა ქართული ენა ქართული ენა ქართული ენა ქართული ენა ქართული ჩვენი პატარა ის ქოთნები მოვიტანოთ აქ და თითქოს დედაენის ძეგლთან ვართ თბილისში მივართვარ დედაენის ძეგლს